აი ახლა მე მსურს რეჟისორს ვთხოვ, წარმოვიდგინოთ სტეფანწმინდა საქართველოს საპატრიარქოს კოლეჯი და ვნახოთ რას ფიქრობენ, რა არის იქ მათთვის განათლება. ინტერნეტის სულიერი აღორძინება დაიწყება მაშინ, როცა ადამიანები განთავისუფლდებიან ევოლუციური სიეცხლებისგან. კანონები, რა კანონებიც არის შექმნილი და ვასწავლით ჩვენ ბიოლოგიაში, ქიმიაში, ფიზიკაში უპირველეს ყოვლისა. ეს ყველაფერი არის აი საფუძველს მოკლებული. ღვთის არსებობა მეცნიერულად მტკიცდება. ეს ინფორმაცია მოვიპოვეთ ჩვენ მთელი რიგი მართლმადიდებლური რუსული საიტებიდან და გადმოვაქართულეთ, მივიტანეთ ბავშვებამდე და გავაკეთეთ კონფერენცია. კონფერენცია ემსახურებოდა იმას, რომ ჩვენ ღვთის არსებობა მტკიცდება თერმოდინამიკის კანონებით. ღვთის არსებობა მტკიცდება თერმოდინამიკის კანონებით. ამაში ვიხდით ქართული საზოგადოება ფულს. თერმოდინამიკის კანონებით უწყის ღმერთმა, რომ არ მტკიცდება მისი არსებობა.